გამარჯობათ მეგობრებო, არხის გამწერებო, კარგო ხალხო. და პისტოლეტის მოყვარულებო, განსაკუთრებით დიდი კალიბრის მოყვარულ ადამიანებო, ნახეთ ლულა. რამხელა, ეს არის Glock 41. გასტონ გლოკმა, სულმნათმა შეიმუშავა. მოკლედ გლოკზე რომ დავიწყო ლაპარაკი, მაქვს ჩაწერილი გლოკები და თვითონ გასტონ გლოკმა როგორ შექმნა და რანაირად ეგეც მაქვს ნანახი. ანუ ვიზუალურად გლოკ 17-ის ხელაა, ყველაფერი ზუსტად იგივე აქვს მოწყობილი, უბრალოდ არის დიდი კალიბრი და გრძელი რულა აქვს. მექანიზმი აქვს ერთია იგივე, ხო, დაშლითაც ალბათ კი არა და ეგრეთ იშლება, ესე იშლება ადვილად. ადვილადაც ეწყობა. აიწყო. მოკლედ, გლოკის მუღამი რა არის? არის უკიდურესად საიმედო და ზუსტი. ეხლა კალიბრზე ვილაპარაკოთ. კალიბრი აქვს 45. 45 რო წარმოიდგინოთ დაახლოებით რაღაცა რა არის. უყურეთ. აი, ოშენი. აი ეს არის ლუგერის ვაზნა, ანუ 9-19 კალიბრი და ეს არის 45. შეხედეთ რამხელა განსხვავებაა. ხელზე დავიდებ და ეს სათამაშო საგავს აი ამასთან შედარებით. ეს ნახეთ რამხელა ბომბორა ტყვია. ამიტომ ვისაც დიდი კალიბრი უყვარს, ეგეთი მუღამი. ეხლა მოდი გაჩვენოთ სხვადასხვანაირი ტყვიები აქვს ამას. ეს არის ჩვეულებრივი ბლაქვთავიანი, ბლაქვთავიანი კი არა. ბრგვალთავიანი არის აი ესეთი, წინ ნახეთ ამოჭრილი აქვს დუმდუმი, რო ხდება ესე სოკოსავით იფურჩქნება და არის ესეთი ბლაქვთავიანი, წაბტყელებული თავით, აი ესეთი ტყვიებია, შეხედეთ. აი ესეთი. ეს არის ჩვეულებრივი კლასიკური. აი ესეთი რაღაცა. ნუ რო დახედავთ ხელში რო გიჭირავთ, აი როგორ გითხრათ, რაღაცა გრძნობთ რო რაღაცა ძალა გიჭირავთ ძლიერი რა. ეხლა მე დუმდუმებს და რამეებს არ ვესვრი, რაღაცა რო იყოს აგური რამე, კი ვესოდი გაჩვენებდით როგორ მოქმედებს. მაგრამ რადგან ეგეთი რამე არ მაქვს, ვესვრი აი ესეთ სამ ტყვიას, ჩვეულებრივ კლასიკურს. იარაღზე მოდი მაინც ვილაპარაკოთ რა. აი ეს კარგი პლასმასი ხო კაი აქვს, აი ეს არის ზომიერად დაკეჭნილი, ანუ ტანსაცმელზე რო ჩაიდოთ ქიშმირის პალტოში ან სადმე, არ დაგიზიანებთ იმას, არ გახეხავს. მჭიდი 13 ცალი ვაზნა მიდის, გლოკ 17-ში მიდის 17 ცალი. ამაში 13 მიდის, ანუ მეტი რაღა უნდა იყოს, აი ეგ აწერია, ხედავთ? 45 კალიბრი როა. მჭიდი კაია რომ ესენი დახვრეტილია, რომ ხედავთ რამდენი ტყვია გიდევთ ან რამდენი დარჩა. მჭიდს რო დახედოთ პირდაპირ. აი აქ ესეთი თამას აქვს. ნუ რა, ვისაც გლოკის განხილვა არ გაქვთ ნანახი, მინდა მაინც თქვა რა. აი აქ თამას აქვს ესეთი. შეგიძლიათ დააყენოთ ლაზერი ან ფანარი. დანარჩენი აი რა გითხრათ. ცველი აქვს. აქ კლასიკურად როგორც ჩვეულებრივ რო სასხლეტზე აი ამაზე აქვს ცველი. და ცაცისთვის არ არის ესა განკუთვნილი, ანუ მართვის ორგანო აქვს მარტო ერთი აი აქ, იარაღი სოლას რო რჩება, აი ესე მდგომარეობაში დარჩება, რომ მორჩება ვაზნები და აი აქ ცერათითი ჩამოწეთო წინ წავიდეს. დანარჩენი არაფერი, აი სამიზნეში გაახედე. სამიზნე ისეა გაკეთებული, რომ ადვილად იკითხება. შავია და თეთრი ისინი უყენია. ანუ რო გახედავთ ნებისმიერ იმაზე. ლანდშაფტზე სურათეული იყოს. ეს იმ სიფართეზეა, რომ წინ რო გახედავთ, ამისი შავი გვერდებიც აჩანს, ანუ ჩვეულებრივ სულ თეთრი ლაქა კი არ აჩანს. თეთრ ლაქაში რო გახედავთ, ამ თეთრ აი მაშინ რა ქვია, ნახევარ კვადრატში, თუ რა მართკუთხედია. რო გახედავთ, ცოტა განიერია ეს მთლიანად აჩანს, ამიტომ თოვლზე რომ მიუშვათ ერთი მთლიანი ლაქა არ იქნება. ადვილად იკითხება და ადვილად იმაშვრება, რა ქვია. სამიზნეს ადვილად აღმოაჩენ დაუმიზნებთ. მოდი ახლა ეს სამი ცალი ტყვია ვისწავლე, ერთი სული მაქვს. და თოვლმა წამოაყარა, აი. არა, ჩვენ ეგ ვერ შეგვაშინებს. აჰა. გადავარჩიეთ ტყვიები და გავტენე ახლა. ნახე რა მხელებია. აი როგორ გითხრათ, გოჭი ხო გინახიათ რაღაც ეგეთ გოჭივით არის რა. აჰა. დავტენე. და ვესვრი დაახლოებით იქნება ალბათ 10 მეტრი. მოკლედ მინდა რომ კარგა გავარტყა რა. სამიზნე მოგლიჩ. მაიცა ოპერატორი მანდარჩი. მოგლიჯა დედაუტირა რა. იარაღი დარჩა ეს. ჭიდი მოხსენით. ვიზუალურად დარწმუნდით, რომ შიგნით არაფერი არ ადევს. თუ ბინდია, თითით მოსინჯეთ. დაბლა დაიჭერეთ და დასხიდეთ. წამოვნახოთ. აი აქ მოხდა ორი, პირველი რო ვესროლე. მერე სამიზე რო ჩამოვარდა, მოვედი გავასწორე, მერე აქ მომიხდა, თორე სამივე რო მიმოყოლებინა, დაცილება არის 1 სანტიმეტრი. გლოკს უწერია, რო ყურადღება 30 კი არა, 300,000 გასროლას გავაკეთებო. 300,000 გასროლა არის 300 სულ ლარად იშონოთ. თითო ტყვია 300,000 მარტო ლარი უნდა იშონოთ. და დარწმუნებულად მთელი ცხოვრება ამას ვერ ისვით 300,000 ტყვიას. რესურსი გაუო, მაგრამ და კიდე ერთადერთი იარაღი რომელიც წყალქვეშ ისვრის. შეგიძლია ჩაყო წყალქვეშ და გაისროლოთ და გაისვრის და იარაღი არაფერთხელ არ გაეხევა. ამიტომაც ვიძახი, მსოფლიოში საუკეთესო იარაღები პისტოლეტებზეა ლაპარაკი, სპეციალურ იარაღებზე არ ვიძახი, ფანტომაზე სანადირო ღამე და რაღაც სასწაული რაღაცებზე არ ვიძახი, ხის უკინდა უნდა ისვოლ და ტყვია ჩამო, არა. თუ პისტოლეტი გინდათ და ხართ, არა პროფესიონალი კი არა, გინდ პროფესიონალი და გინდაც მზარეული იყოთ, გლოქს იყიდით და ჩათვალეთ ხართ მაგარი საშიში შეერაღებული ტიპი. გახვალთ ორ-სამ მჭიც ისვით, დაახლოებით მიხვდებით რა უნდა გააკეთოთ. კიდე იმას ვიტყვი რომ თქვათ, იარაღი როცა გაქვთ, არ გაუკეთო მჭიდი და არ მიეჩვიეთ. რა მიეჩვიეთ რომ მჭიდი არის და შიგ. და არსად არაფერი არ გაგივარდებთ, უგონო ხალხს არ მიცეთ. ხო და რა მინდა თქვენ მზარეულიც რო იყოთ და მიკროავტობუსის მძღოლიც ძალიან მალე გახდებით კარგი მსროლელი იარაღის. ერთადერთი რაც არის და ოქროს წესი რაცაა, თუ ის დაიცავით, რომ იარაღი მოიპყარეთ ისე როგორც იმას რა ქვია, დატენილს. მე არ ვიძახი არავის არ მიუშვირეთ, მეთქი მიუშვირეთ, ოღონდ თუ სროლა გინდათ. თუ სროლა არ გინდათ არ მიუშვიროთ. ხო ეგრეა. თუ მიუშვირეთ, თით ჩაყავ და გამოწერე, კი არ გაგივარდა, მიუშვირე და ესროლე. ეგ რო სხვადასხვა რაღაცაა რა და კანონი ზუსტად ეგრე უყურებს რა. გამვარდა არ არის. როგორ შეიძლება გატეო და მე ლუას ჩაიხედო ჩამოწევა რა მოხდება. მოხდება თავის ქალს წაგაძობთ. ასე რომ ფრთხილად მოექეცით იარაღს. და რა ვიცი რა გითხრათ, ეს რატო უნდა იყიდოთ არ ვიცი. ეს რო ვიღაცას მოხდეს, არ ვიცი. ხელში მოხდეს, ფეხში მოხდეს, არ დაჭრის. გამოაგლიჯავს აი ამ ხელა იმას რა რაღაცა დიდ ბაყვა თუ არ არის, შეიძლება ფეხიც მოაგლიჯოს. ძვარს დაფშხნის. რაც კი რამეა სულ ყველაფერს დაანგრევს. უშველებელი კინეტიკური ძალა კიდე ერთხელ ვიტყვი, მით უმეტეს აი ესეთი ოღრაში ტყუები აქვს, აი ეს მწყერტავიანი როა და მით უმეტეს დუმდუმი. აი ეს ორი საშინელი ტყვია. ეს მით უმეტეს დაც რომ მოარტყათ, სანადიროთ რო იყო და რაღაცამ გიტყუნდ, ესა ქონდეთ მეორე იარაღად, 1 მეტრში მოსულ დაცს რო ესროლობთ, მუცელზე დააგდებს, ანუ უკან გადააგდებს რა. ახლოდან კანაბილზე უფრო მეტი დარტყმა აქვს, იმიტომ რომ ფართობი ნახეთ მოხვედრის რამხელა აქვს. ეს შიგნით კი არ გაერვის, აი გეგონება სინკარი გამოექანა, დაეჯახა და გადაგლიჯა ყველაფერი. ესე ჩვენი გამომწერისაა, დიდი მადლობა იმ კაცს და ძლივს მოგვაყვნის ეს ტყეში. თუ გვაქვთ იარაღი მომწერეთ, ამოვიდეთ ვისროლოთ, ქართული YouTube-ი გავამტვიდროთ. ეს იყო Glock 41, 45 კალიბრი, ავტო ამერიკული, აი აწერია ყველაფერი, აი აქ. აი ესეთი რამეა. რა ღერა საში. ამითი ამ იარაღის განხილვა მორჩეთ, კარგად ბრძანდებოდეთ შემდეგ ვიდეომდე.